BMG. Օրეთას 19 წლიდან თბილისში ერთი ფერის და ერთი ვიზუალის ტაქსები იulis 200 ლარიანი ჯარება უნებართო საქმიანობისთვის და 75 დღიანი სარეგისტრაციო პერიოდი მივიღებ თუ არა გამართულ და თანამედროვე ტაქსი ინფრასტრუქტურას და ანონსებული რეგულაციებით. ელენე გოგბერაშვილი ჩაგვეყენებს საქმის კურსში. 2013-2018 წლებში მთავრობამ 170 ახალი საწარმო დააფინანსა, რა რაოდენობის სამუშაო ადგილები შეიქმნა, რა მიმართულებები ყველაზე აქტიური და სად მდებარეობს ახალი საწარმოების ოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს წარმომადგენელი გიორგი ავალიანი უპასუხებს საქმის კურსის შეკითხვებს. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც დავით ჯალაღონია და ბექა ვაციკაძე გაუძღვებით. მოგესალმებით, გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის ეთერში FM 93-ზე და 5-ზე, 102-სა და 8-ზე. საქმის კურსისთვის ცნობილი გახდა, რომ ტაქსების რეგულირების თემაზე ამ წუთებში თბილისის მერიაში შეხვედრა მიმდინარეობს. თქვენ უკვე იცით, რომ მიმდინარე წლის ნოემბრიდან დედაქალაქში მხოლოდ რეგისტრაცია გავლილმა ტაქსებმა უნდა იმოძრავონ, წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი 200 ლარი დაჯარიმდებიან. უკვე 2019 წლიდან კი მერია ტაქსის ოპერატორებს და მძღოლებს მხოლოდ ერთი კონკრეტული ფერის ავტომობილით გადაადგილებას მოსთხოვს. მოკლედ, განსახილველი ბევრია და ახლა მერიიდან ჩვენი ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გვერდება, რომელმაც მერიის განმარტებების მოსმენა მოახერხა და ახლა შეხვედრის დასრულებას ელოდება. ელენე, შუადღემშვიდობა. მოგესალმებით. მოგესალმებით. ტაქსების რეგულირების საკითხთან დაკავშირებით ამ წუთებში იმართება შეხვედრა თბილისის მერიაში, თუმცა ის მედიისთვის არის დახურული. ჩვენ ხელთ არსებული ინფორმაციით მას ესწრებიან როგორც ტაქსის კომპანიები, ასევე ბიზნეს ომბუდსმენი, საქართველოს პროფკავშირების წარმომადგენლები და სხვა დაინტერესებული პირები. სანამ აღნიშნული შეხვედრა ჩაინიშნებოდა, ჩვენ ტაქსების რეგულირების საკითხზე ვესაუბრეთ თბილისის მერის მოადგილეს მაია ბითაძეს. მან გაგვიმართა ის ეტაპები, რასაც აღნიშნული ცვლილებები გულისხმობს. Როგორც უკვე ცნობილია, პირველი ეტაპი, რაც დაკავშირებულია ტაქსების რეგისტრაციის პროცესთან, უკვე დაიწყება 15 აგვისტოდან და ის გასტანს 1 ნოემბრამდე. 1 ნოემბრის შემდეგ რეგისტრაციის გარეშე ტაქსით მომსახურება ჩაითვლება უნებართვო საქმიანობა და ის გამოიწვევს პირის 200 ლარით დაჯარიმებას. უკიდურეს შემთხვევაში შეიძლება იყოს 15 აგვისტოდან შევიდეს ძალაში, თუმცა 2.5 3 თვე მაინც ექნებათ ადამიანებს, რომ ნებართვა აიღონ, ანუ ეს ლუფტი იქნება დატოვებული, რომ ნებართვა ძალიან მარტივი პროცედურის გავლით აიღონ. ამასთან ჩვენ გამგეობებში უზრუნველყოფთ ადამიანების გამოყოფას, რომ ადგილზე, დაუშვათ ვისაც ელექტრონულად სახელიდან არ შეუძლია ნებართვის აღება, ადგილზე მივიდეს, კონსულტაცია მიიღოს, ანუ ძალიან კომფორტული იქნება მომსახურება საფასურიც არის ძალიან დაბალი და ხელმისაწვდომი ელექტრომანქანებზე საერთოდ უფასო იქნება 50 ლარი იქნება ჰიბრიდულ ავტომობილებზე დაახლოებით და 100 ლარია საკრებულოს დასამტკიცებელია რეალურად, მაგრამ ძალიან ხელმისაწვდომი იქნება. ტაქსების რეგულირების მეორე ეტაპი უკვე დაიწყება 2019 წლიდან, როგორც მაია ბითაძემ განგვიმართა. 2019 წლის ბოლოდან შემოდის ახალი მოთხოვნები, რაც იმას გულისხმობს, რომ ქალაქში მხოლოდ ერთი ფერის და ერთი ვიზუალის ტაქსები ივლიან. დამატებით, რა ახალი მოთხოვნებს წაუყენებს თბილისის მერია ტაქსის სფეროში მომსახურე ფიზიკურ პირებს და ასევე იურიდიულ პირებს, უკვე გახდება ცნობილი მიმდინარე წლის ბოლოს, რათა როგორც მაია ბითაძემ განგვიმართა ბიზნეს მოსამზადებლად საკმარისი დრო ჰქონდეს. საკრებულოს აქტში უკვე გაწერილი იქნება მინიმუმ მეორე ეტაპისთვის, ანუ უკვე 2019 წლის ბოლოდან რა ნებართვა ვალდებულებები შემოდის, შესაბამისად ეს წიწრებით ცნობილია უკვე და ცნობილი გახდება ადამიანებისთვის და ჩვენი თანამოქალაქეებისთვის. საუბარი არის ერთიან ფერზე, ერთიან ვიზუალზე და საუბარი არის მათ შორის მარჯვენა საჭიან ავტომობილებზე და შეიძლება კიდე სხვა დამატებითი გარემოებები გამოვლინდეს, რომლის გასაჯაროების ვალდებულება ჩვენ მიმდინარე წლის ბოლომდე გვექნება, რათა ადამიანები მოემზადონ უკვე მომავალი წლისთვის.
როგორც უკვე გითხარით, თბილისის მერიაში მიმდინარე შეხვედრას ესწრებიან პროფკავშირების წარმომადგენლებიც. ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ ტრანსპორტის პროფკავშირების ხელმძღვანელს, როგორც ლავრენტი ალანია ჩვენთან საუბარში აცხადებს, ისინი კატეგორიულად ეწინააღმდეგებიან რეგისტრაციას დაექვემდება, რომ მარჯვენა საჭიანი ავტომობილები და მინივენები ის ამბობს, რომ მათ უნდა მიეცეთ საკმარისი დრო იმისათვის, რომ გამოცვალონ სატრანსპორტო საშუალებები, რაც შეეხება ერთიანი ვიზუალისა და ერთიანი ფერის მოთხოვნებს, მისთვის ამ ეტაპზე უცნობია აღნიშნული მოთხოვნების დაკმაყოფილება მხოლოდ იურიდიულ პირებს მოუწევთ, თუ აღნიშნული რეგულაცია გავრცელდება ფიზიკურ პირებზეც. შეკითხვა უნდა დავსვათ ესე. ნებართვა იქნება ინდივიდუალური ფიზიკურ პირებზეც და იურიდიულ პირებზეც. თუ იურიდიულ პირებზე იქნება მარტო მაშინ უნდა მივცეთ იურიდიულ პირებს უფლება ერთი ფერის მანქანები ყავდეს დავუშვათ ლურჯი ფერი ერთ კომპანია. მეორე შეიძლება უნდადეს თეთრი ფერის და ესეთი მანქანები ჩამოიყვანოს. მესამემ დავუშვათ წითელი, მაგრამ ეს იურიდიულ პირებს, მაგრამ მე როცა ფიზიკური პირი ვარ და როცა ეს მოდელი არის როგორც ავსტრიაში, საფრანგეთში, განვითარებულ ქვეყნებში, რომ ინდივიდუალურად მიდის მძღოლი, იღებს ნებართვას და მას გინდა წითელი მანქანა ყავდეს, გინდა ყვითელი მანქანა. ეს შესაძლოა შეიძლება, მაგრამ თუ წესში წერენ რომ მარტო იურიდიული პირი აიღებს, ხო? მაშინ უნდა იმოქმედოს იმ მითითებამ, რომ უნდა იყოს ერთი ფერის. ტაქსების რეგულირების საკითხთან დაკავშირებით თბილისის მერიასთან აქტიურ კომუნიკაციაშია ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის. ჩვენ აღნიშნული სამუშაო შეხვედრის დაწყებამდე ჩავწერეთ ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინაზე. ის აცხადებს, რომ ცვლილებები, რაზეც ამ დროისთვის მიდის მუშაობა, ჯერ კიდევ დაიწყო მასზე აქტიური კომუნიკაცია წინა მერის მთავრობის პირობებში, როდესაც ის იკავებდა თბილისის მერის მოადგილის პოსტს. აცხადებს, რომ ის მიესალმება თამაშის ერთიანი წესების დამკვიდრებას ბაზარზე. მისი ინფორმაციით ის ცვლილებები, რაც ახლანდელი მერიაში მომზადდა, ეხება როგორც ფიზიკურ პირებს, ასევე იურიდიულ პირებს. გვაჩნია რომ დღეს არსებული მდგომარეობა ბაზარზე, როცა არანაირი თამაშის წესი არ არსებობს, ბევრად უფრო აზარალებს იმ კომპანიებს, ვინც ამ ინდუსტრიაში მოქმედებენ სამართლიანი თამაშის წესებით, აქვთ ორგანიზებული კომპანია, იხდიან გადასახადებს და მომხმარებელს სთავაზობენ შესაბამის სერვისებს, ამიტომ გარკვეული თამაშის წესების შემოტანა ამ მიმართულებით, მე ვფიქრობ, ბიზნესისთვის, ამ სფეროში მოქმედი ბიზნესისთვის იქნება ბევრად უფრო უკეთესი, ვიდრე დღეს არსებული სიტუაცია. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, დღეს იქნება შეხვედრა თბილისის მერიაში და ალბათ უფრო მეტ კონკრეტიკას ამის შესახებ გავიგებთ, თუმცა რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ეს შეეხება როგორც ფიზიკურ, ასევე იურიდიულ პირებს. თუ როგორი მოდელია მთლიანობაში ამის შესახებ უფრო მეტი ინფორმაცია ჩვენ დღეს გვეცოდინეთ. დაანონსებულ ცვლილებებთან დაკავშირებით საკმაოდ უარყოფითი დამოკიდებულება აქვთ იმ ადამიანებს, რომლებიც წლების განმავლობაში ტაქსით მომსახურების სფეროში არიან ჩართული და აღნიშნული საქმიანობა მათი ოჯახების შემოსავლის ერთადერთი წყაროა. ჩვენ ერთ-ერთ მათგანს ვესაუბრეთ, ის აცხადებს, რომ რეგისტრაციის პროცესი მათთვის მისაღებია, თუმცა შემდეგი ეტაპის მოთხოვნა, რაც დაკავშირებულია ერთიანი ფერის და ერთიანი ვიზუალის მქონე ავტოსატრანსპორტო საშუალებების შეძენასთან, ეს მათთვის კატეგორიულად მიუღებელია, ისინი ვერ შეძლებენ აღნიშნული მოთხოვნის დაკმაყოფილებას. შესაბამისად, მათი ერთადერთი კითხვა მდგომარეობს შემდეგში. მთავრობამ გასცეს პასუხი თუ რას უპირებს იმ ადამიანებს, რომლებიც აღნიშნულ მოთხოვნებს ვერ დააკმაყოფილებენ. 6 წელი გახდა, რაც ამ საქმით ვარ დაკავებული და ასე თუ ისე ჩემს ოჯახს და ჩემს თავს უმეტყვენ ვარჩენ ყოველდღიური პრობლემებია თუ რაც არის ხო, მას ვაგვარებ. ნუ მე არ ვიცი ახლა მოთხოვნები რა თქმა უნდა რეგულაციები შეიძლება იყოს ყველა სფეროში, მათ შორის სატრანსპორტო სფეროში, მაგრამ აი ის ათასობით ადამიანი სად უნდა წავიდეს, ვისაც მაგალითად არ მიეცემა იმის უფლება, რომ განაგრძოს ეს საქმიანობა. აი რა უნდა გააკეთოს ახლა, ნუ არ ვიცი. აბსოლუტურად ვერ დაждდება ყველა და მათხოვრობას ვერ დაიწყებს. არ შეუძლია ადამიანს სხვანაირი ცხოვრება, არ შეუძლია კრიმინალი გახდეს და ასე შემდეგ. ამიტომ კი გასაგებია უნდა იყოს ის მოთხოვნები, რომელიც ყველაზე ძალიან აწუხებს ჩვენს ქალაქს, ქალაქ თბილისს და თანახმავარ იმაზე, რომ მანქანას არ უნდა ქონდეს ზედმეტი გამონაბოლქვი, რომელიც დააჯუჯქენებს გარემოს და ეს ძალიან ცუდი რაღაცა არის. უნდა იყოს ტექნიკურად გამართული მანქანა და უნდა ემსახურებოდეს ადამიანებს კეთილ სინდისიერად რაც შეიძლება.
როგორც უკვე გითხარით, მიმდინარე წლის ნოემბრიდან ტაქსით მომსახურება რეგისტრაციის გარეშე უკვე ჩაითვლება უნებართვოდ, აღნიშნული კანონი უკვე მოქმედია და ძალაშია. რაც შეეხება მეორე ეტაპის მოთხოვნებს, აღნიშნული უნდა გაიწეროს დოკუმენტში, რომელიც შემდგომ უნდა დაამტკიცოს საკრებულომ. საბოლოო ჯამში რა ფორმით ჩამოყალიბდება აღნიშნული დოკუმენტი ჯერჯერობით უცნობია, ან გაითვალისწინებს თუ არა მერია სხვა დაინტერესებული მხარის მხრიდან გაკეთებულ შენიშვნებს. ჩვენ ვრჩებით ადგილზე სამუშაო შეხვედრის დასრულების შემდეგ. ჩვენ ჩავწერთ აღნიშნულ შეხვედრაში მონაწილე პირებს და უკვე მათ პოზიციებს ჩვენს მაყურებელს საღამოს საქმის კურსში შევთავაზებთ. მადლობა ელენე გოგბერაშვილს ინფორმაციისთვის. ცხადია, მანას დაანონსებს საღამოს საქმის კურსის ეთერში იქნება ყველა ინფორმაცია, რაც მერიის შეხვედრის შემდეგ გახდება ჩვენთვის ცნობილი. შენი აზრით, რა ფერი შეიძლება იყოს ეს ერთიანი ფერი ტაქსებისთვის? იცი, ჩემთვის მაინც სულ ერთია. ასე რომ ფერზე არ არის დამოკიდებული. თუმცა ყვითელი, პირობითად. პირობითად ყვითელი. ჩვენ ვაგრძელებთ გამოშვებას უკვე სხვა თემით. ჩვენთვის ცნობილია უკვე, რომ ეკონომიკის სამინისტრო ენერგეტიკის განვითარების სტრატეგია 20-20 საათზე მუშაობს. ეს ინფორმაცია ცოტა ხნის წინ მინისტრის მოადგილემ გიორგი ჩიქოვანმა დაგვიდასტურა. მისი განმარტებით დოკუმენტი გვიპასუხებს, რა მოთხოვნების წინაშე იქნება ქვეყანა ენერგეტიკის სფეროში 2030 წლისთვის და შესაბამისად რა უნდა აშენდეს ენერგომოხმარების გრძელვადიანი გათვლა როგორი უნდა იყოს და ასე შემდეგ. ეს სტრატეგია გასცემს თუ არა პასუხებს საზოგადოების იმ ნაწილს, რომელთაც დიდი ჰესების მშენებლობა არ სურს, ამაზე საუბარი ნადრევია, თუმცა დროულია დღეს, როცა საქართველოს ელექტროენერგიის მოხმარების რეკორდებს ხსნის, გავიგოთ რა გეგმები და შესაძლებლობები აქვს საქართველოში ინვესტორებს. ჩვენ სტუმრები არიან კერძო სექტორის წარმომადგენლები, ჰიდროენერგო კორპორაციის საოპერაციო დირექტორი ტატო ცინცაძე და გროს ენერჯი ჯგუფის ფინანსური დირექტორი ირაკლი ტყებუჩავა. მოგესალმებით ბატონო, მადლობა რომ მოხვედით. მე დასაწყისში აღვნიშნე, რომ უკვე რეკორდები მოიხსნა, ასე ვთქვათ, ზაფხულის პერიოდისთვის დამახასიათებელი ელექტროენერგიის მოხმარებას თუ გადავხედავთ, 2 ივლისს 16 საათზე დაფიქსირდა, ასე ვთქვათ, ისტორიული პიკი. აი, რა პასუხი გვაქვს, აი ძალიან ზოგადად რომ დავიწყოთ ვითარების განხილვა დღეს ქვეყანას მთლიანად კერძო სექტორით თავრობით და ასე ვთქვათ იმ გეგმებით რაც ხელში გვაქვს. ანუ რას პასუხობთ ამ გამოწვევას? თქვენ წარმოადგენთ ასე ვთქვათ ამ სექტორს. პირველ რიგში კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის, მადლობა ამ დისკუსიებისთვის, რაც დრო გადის უფრო და უფრო აქტუალური ხდება. აქტუალურობას იძენს სწორედ იმიტომ, რომ ჩვენი ენერგეტიკული სექტორი და განსაკუთრებით მოხმარების ნაწილი ხსნის რეკორდებს, როგორც აღნიშნეთ. დაფიქსირდა ისტორიული პიკი 1920 მეგავატი და ეს სავარაუდოდ კიდევ უფრო გაიზრდება. ეს გამოწვეულია ქვეყანაში მიმდინარე ძალიან პოზიტიური ფაქტორებით, ეს არის ეკონომიკის ზრდა, რომელიც თავის მხრივ გამოწვეულია მზარდი ტურიზმით და ჩვენ მხოლოდ უნდა მივესალმოთ და უნდა ველოდეთ იმ პროგნოზებს, რომელიც გაკეთებულია, ეს არის დაახლოებით წლიური 7%-იანი ზრდა. საპასუხოდ ჩვენ აუცილებლად უნდა დავაწიოთ ადგილობრივი გენერაციის წყაროები, წინააღმდეგ შემთხვევაში ეს იმას ნიშნავს, რომ არის საკშესაბამისი გარემო უკვე იმისთვის, რომ დავაწიოთ ეს გენერაციის წყაროები, იგივე თქვენი საქმიანობის სპეციფიკიდან გამომდინარე, თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე. საინვესტიციო გარემოს განსაზღვრავს ორი მხარე, ერთი არის ბაზრის ფაქტორები და მეორე არის არასაბაზრო პირობები. ბაზრის პირობებში არის მიწოდება, მოთხოვნა, არასაბაზროში შეიძლება გავითვალისწინოთ საკანონმდებლო ბაზა, წამახალისებელი გარემოებები და სხვა სოციალური ფაქტორები. აქედან გამომდინარე, ჩვენ სასწრაფოდ უნდა დავიწყოთ ადგილობრივი გენერაციის წყაროების დამატება. წინააღმდეგ შემთხვევაში წლევანდელ წელს მაგალითად უკვე მთლიან მოხმარებაში 18% არის გათვალისწინებული იმპორტი. ეს ძალიან ცუდად მოქმედებს ჩვენს ენერგოუსაფრთხოებაზე, ენერგოდამოუკიდებლობაზე და ასე შემდეგ და ძალიან მნიშვნელოვანი მეორე გარემოება. ჩვენ ორიენტირებულები ვართ, რომ ვიყოთ სატრანსპორტო ჰაბი, ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ ძალიან ესეთი მიმზიდველი საინვესტიციო გარემო და არც ერთი ბიზნესი არ შემოვასა ქვეყანაში და მერე არ დაიწყებს ენერგიის წყაროების ძებნას. ანუ ენერგეტიკის ზრდამ უნდა გაასწროს ეკონომიკის ზრდას დაახლოებით მინიმუმ 3%-ით, რომ იყოს იმის კომფორტი ბიზნესისთვის, რომ ჩამოიტანონ თავიანთი მრეწველობა, საქმიანობა და თუნდაც ტურიზმი. მათ მერე არ შეექმნა თქვათ რაღაც დეფიციტის საფრთხე. ბატონო ირაკლი, თქვენი შეფასება ამ შემთხვევაში როგორია და რა სიგნალია თქვათ ის, რაც დათომ ახსენა, რომ მოხმარება იყო
უკვე პიკური, რეკორდული ზაფხულის თვეებში ორიმის დაფიქსირდა ეს ინვესტორებისთვის რა სიგნალია და რამდენად მზად არის ეს ორი ფაქტორი საინვესტიციო და საქართველოში. ფიქრობ სიგნალი არის ზოგადად საგანგაშო, იმიტომ რომ ძალიან იზრდება მოხმარება, ხოლო მიწოდების კუთხით კი არ გვაქვს ესეთი მზარდი ტემპი. ამ ეტაპზე ჩემი აზრით ინვესტორები ძირითადად აკვირდებიან, როგორ განვითარდება ბაზარი უახლოეს მომავალში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, გადავდივარ თავისუფალი ბაზრის პრინციპებზე, როგორ მოხდება ეს რა სისტემით და ასე შემდეგ ჯერჯერობით ესე ფართო მასებისთვის უცნობია. თუმცა ჩემი აზრით ფიქრობ სახელმწიფო აკეთებს ისეთ პროექტებს, როგორც PPP, სახელმწიფო და კერძო და საჯარო თანამშრომლად. ფიქრობ, რომ ამ მიმართულებით ის სტრატეგიული ობიექტები, რომელიც ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მოხდება მათი ხელშეწყობა, მათი წახალისება და საუბრობთ ამ სტრატეგიულ ობიექტებზე. აი წლებია ვსაუბრობთ, მაგრამ შედეგი ამ საუბრის რა არის? ჩემი აზრით, რამოდენიმე ესეთი სტრატეგიული ობიექტი დღესაც ვითარდება, სხვადასხვა განვითარების სხვადასხვა ეტაპზე არის. დიახ, ნესკრა, ხუდონი, ნამახვანი უკვე მშენებლობის ფაზაზე გადავიდა. ასევე არის რამოდენიმე დიდი პროექტი, რომელიც ქვეყნის მასშტაბით, ესე ვთქვათ, განვითარების სხვადასხვა ეტაპზე არის. უბრალოდ ფიქრობ, უფრო მეტი ინტერესი, უფრო მეტი ინვესტიციები არის საჭირო ამ მიმართულებით, რათა ენერგეტიკის დარგი და ენერგოუსაფრთხოება ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ეკონომიკისთვის, ქვეყნისთვის და აქედან გამომდინარე, თუ უფრო არ წავახალისეთ და არ იქნება ის შესაბამისი საინვესტიციო გარემო, საკანონმდებლო გარემო, უფრო მეტი ინვესტიციები ჩაიდოს, ფიქრობ, რომ მომავალში გარკვეულ პრობლემების წინაშე დავდგებით. და ბატონო ირაკლი, აი თქვენ ატარებთ ტექნიკურ ეკონომიკურ კვლევებს, ხომ თქვენი ორგანიზაცია. დღეს ახლა 2018 წლის ივლისის მონაცემები რო ავიღოთ, რა პროექტებზეც მუშაობთ? ეს პროექტები უფრო მეტია, მათზე ვიდრე თქვენ გასულ წლებში გქონდათ, თუ უფრო ნაკლები? აი, რომ თქვენივე გადმოსახედიდან პროექტები ამ ეტაპზე ის პროექტები ვითარდება, რომელთაც ქონდა გარანტირებული ენერგიის შესყიდვის ხელშეკრულებები, ვინაიდან ცოტა ხნის წინ აღნიშნე, რომ ინვესტორები აკვირდებიან, როგორ განვითარდება ბაზარი, ამის მერე უკვე მიიღებენ სხვა ახალი ინვესტორები გადაწყვეტილებას უნდა თუ არა ინვესტიცია დარგში. ზოგადად ამ ეტაპზე დაახლოებით 40-მდე პროექტი გვაქვს, რომელიც გარანტირებული ენერგიის შესყიდვის ფარგლებში აქვს ხელშეკრულება მემორანდუმის მთავრობასა და ისინი შეიძლებოდა მემორანდუმის პირობები იქამდეა გაფორმებული. ანუ ახალი ჯერჯერობით პროექტი. ახალი რამოდენიმე პროექტი გვაქვს, თუმცა ესე ვთქვათ, რომ რამოდენიმე კონკურენტუნარიანი ფასებით ბაზარი. მოლოდინი ზოგადად ბაზარზე არის, რომ ფასები რა თქმა უნდა მოიმატებს და ის პირები, ვინც ინვესტიციას აპირებენ ახალ პროექტებში, პროგნოზირებენ, რომ ძვირ ფასად გაყიდიან, ვიდრე დღეს არის ბაზარზე. ამის იმას გვაძლევს თქვის საშუალებას, რომ დეფიციტი იზრდება, შესაბამისად იმპორტი იზრდება და წესით უნდა ჩანაცვლეს იმპორტი ადგილობრივი წარმოება. მოსახლეობაზეც აისახება. ხო, სამომავლოდ. თავისუფალი ბაზრის პრინციპები გვაქვს ჩვენს მე. ბატონო დატო, თქვენს ანუ ეს მოლოდინის რეჟიმზე თქვენთან ერთად მათ შორის მარადმე ვისაუბრია, რომ რაღაც მოლოდინის რეჟიმში არიან ინვესტორები, ეს ბაზარი არის ელოდება თქო გადაწყვეტილებას ამ შესყიდვებზე, სტრატეგიას შემდეგ, ხო? აი ეს მოლოდინის რეჟიმი დიდხანს ხომ არ გავიცროს შემოდგომაზე უნდა იყოს კონკრეტული გადაწყვეტილება მიღებული. რაც მალე იქნება გადაწყვეტილებები მიღებული, რაც მალე გახდება შესაძლებელი, რომ ასე ვთქვათ, მეორე ტალღა წამოვიდეს ამ ჰიდროელექტროსადგურების განვითარების, მით უკეთესი. თქვენ გახსოვთ, რომ ეს 2008 წლის განახლებადი ენერგიების შესახებ კანონმა შექმნა, ასე ვთქვათ, ბუმი, რომელმაც გაამარტივა პრივატიზაცია და ჰიდროელექტროსადგურების განვითარება. მაგრამ იმ ბუმის გამო სავალუტო ფონდთან ერთად დაჯდა მთავრობა, დაითვალეს, ასე ვთქვათ, და ფისკალური რისკები დაინახეს მერე. კი ბატონო, ერთ-ერთი ასე ვთქვათ, არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც შენელდა, ასე ვთქვათ, პროექტების განვითარება არის, რომ უმრავლეს პროექტებში ჩადებული იყო ზაფხულის პერიოდში რეალიზაციის ბაზარი თურქეთი. თუმცა სხვადასხვა მაკროეკონომიკური გარემოებების გათვალისწინებით თურქეთში საბაზრო ფასები მკვეთრად შემცირდა, გამოწვეულია თურქული ლირის დევალვაციით. ასევე ადგილობრივი თურქეთშივე წარმოებული ელექტროენერგიის დამატებითი გენერაციის წყაროები და ასე შემდეგ. შესაბამისად, ამ გარდამავალ პერიოდში თურქეთის ბაზარი, როგორც ასეთი, აღარ გახდა კონკურენტუნარიანი ახალი ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობისთვის.
დიახ, საინტერესოა თავად თქვენი სამუშაო ეტაპი ახლა პროცესი, ანუ ახალ პროექტებზე მუშაობთ, იგივე ძველ პროექტს მიყვებით, რომელიც დასავლეთ საქართველოში გაქვთ დაახლოებით 500-ზე მეტი მეგავატი დადგმული სიმძლავრით, როგორც მახსოვს. თუ რა ეტაპზე ხართ? ჩვენ ვაგრძელებთ მემორანდუმით ნაკისრი ვალდებულებების შესრულებას 560 მეგავატი დადგმული სიმძლავრით ჰესის განვითარებაზე. ჩვენ ვართ ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთების კვლევის ეტაპზე, რომელიც როგორც წინა გადაცემაში მოგახსენეთ, უნდა დასრულდეს მიმდინარე წლის ბოლოს. ჯერჯერობით მიყვებით გეგმა გრაფიკს და წლის ბოლოს გვეცოდინება კონკრეტული ნათელი სურათი თუ რა ისე ამ გარანტირებული შესყიდვების პრაქტიკის მოხსნამ გართულა კაპიტალის სესხების მოძიება. რა თქმა უნდა, გაართულა. და ამის გამო ვეღარ იწყებთ რამე ახალს. ძირადღირებული პროექტი ხომ მილიარდია დაახლოებით. მილიარდზე მეტი იქნება, მილიარდ 200 მილიონი დაახლოებით იქნება საინვესტიციო ღირებულება. რა თქმა უნდა, ასეთი მაღალი კაპდაბანდების პროექტებისთვის რთულია ინვესტიციების სასესხო ხელშეკრულებების მოძიება გარანტირებული ბაზრების არ ქონის შემთხვევაში, მაგრამ ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში ეს საკმაოდ სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტია, რომელიც ცდებას კერძო საჯარო თანამშრომლობის ინტერესებს, უფრო სახელმწიფო დონის პროექტი იქნება, შესაბამისად მასთან მიმართებაში იქნება იმედი გვაქვს განსაკუთრებული შესაბამისი მიდგომა. რამე თუ ეს მნიშვნელოვან როლს ითამაშებს ენერგოსექტორის უსაფრთხოებისთვის და ასე ვთქვათ სტაბილური ოპერირებისთვის. ბატონო ერგო, თქვენ მინდა კითხოთ, ჩვენ პარალელურად გვისაუბრეთ, თქოთ დიდი მცირე ჰესების, თქოთ საჭიროებაზე, მათ ავკარგიანობას და შემდეგ უამრავ სტუმარი ყოლა და მათ საკუთარ შეფასებებს გაუკეთებთ. თქვენ შეფასება მაინტერესებს ამ შემთხვევაში, როდესაც თქვენ ინვესტორებს ესაუბრებით, აი ვისგან მიდის, თქოთ არასწორი ან შედარებით უფრო სწორი ინფორმაცია მოსახლეობასთან, ვინც ამის წინააღმდეგია დიდი ჰესები. ადგილობრივი მთავრობა, ინვესტორი ვერ აკეთებს სათანადო საქმეს, ენერგეტიკის სამინისტრო დეპარტამენტი, ეკონომიკის სამინისტრო. ერთობლიობაში ალბათ ყველა ესე ვიტყოდი, ვინაიდან მოგეხსენებათ ევროპაში ფაქტობრივად ადგილი არ დარჩა, სადაც არაუთვისებია ჰიდრორესურსი, 95% გარკვეულ ქვეყნებში 99% ათვისებული. იქაც გარემოს ზემოქმედებას და ამ სოციალურ რისკებს ისეთი მნიშვნელობა აქვს, მე მგონი არსად მთელ სოფლიოში, ხო? აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, აუცილებლად უნდა აშენდეს დიდი საშუალო სპარტაკს მნიშვნელობა არ აქვს. ამაზე არ უნდა იყოს გარკვეული ის, რომ თითქოს ამას აზიანებს და ასე რა თქმა უნდა იყოს შესაბამისი შესწავლილი კარგად გარემოს ზემოქმედება, სოციალური რისკები, ყველაფერი და არ უნდა იყოს რა თქმა უნდა საპირწონე და დამანგრეველი შედეგი არ უნდა ქონდეს და რა თქმა უნდა დანარჩენ სხვა შემთხვევაში უნდა აშენდეს ყველა ეს. ვფიქრობ, არის პრობლემა განათლების, მოსახლეობის განათლების. ამ განათლებაში როგორც ინვესტორმა თავისი ესე ვთქვათ ახსნით თუ რა კეთდება, როგორ კეთდება, რას აზიანებს, როგორ აზიანებს, რა მდგომარეობა და რა სანდოობის პრობლემა არ არის, აი ობიექტური პრობლემა სანდოობის, თქვათ, იმ კომპანიების მიმართ, რომლებიც თუნდაც გარემოს ზემოქმედების დოკუმენტს აკეთებენ. რამდენი მაგალითი იყო მოხსენებული? მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი ახალი კანონი, რომელიც წელს შევიდა, გასცემს მათ. დიახ, თუ ის სრულად შესრულდება, ესე ვთქვათ, ის ეტაპები, რასაც ითხოვს გარემოს ზემოქმედების შეფასება და ხარისხიანად არანაირი კითხვა, არანაირი პრობლემა არ უნდა იყოს გინდა მოსახლეობასა, გინდა მთავრობასა და ინვესტორთა მიმართებაში. იმიტომ რომ ის იმდენად დეტალურად გადის სხვადასხვა პროცესებს, სხვადასხვა მიმართულებებს და შესაბამის დასკვნებს წარმოადგენს, რომ ამის ვინც გაეცნობა, ყველა კითხვაზე პასუხი ექნება. უკვე სხვა ინტერესები ექნება, თუ არ დააკმაყოფილებს. და ბოლოს რაიმე რჩევა გაქვთ თქვენ მაგალითად არა მხოლოდ ზოგადად ინვესტორებთან, რადგან ინვესტორებს თქვენ ესაუბრებთ, არამედ ხელისუფლებასთან, თავად ხელისუფლების წარმომადგენლებთან, რადგან კარგად იცნობთ თქვენ ადგილზე არსებულ ვითარებას, თქვენ აკეთებთ ამ ტექნიკურ-ეკონომიკურ კვლევებს, თქვენ აფასებთ რისკებს. რა მერჩევა გაქვთ დღეს, რომ უთხრათ დაუშვათ ახლა ხელისუფლების წარმომადგენლებს და რა მიმართულებით, საკომუნიკაციო სტრატეგიის მიმართულებით, თქვენ განათლებაც ახსენეთ, მაგრამ აქ ცოტა ალბათ ფიზიკურადაც რთულად იქნება საქმე, არ ვიცი რა მეთოდი უნდა შეიმუშაოს ინვესტორმა, რომ ახლა ცალკე განათლების დონის ამაღლებაზე იზრუნოს, რომელიმე რეგიონი
რეგიონში. მაგრამ აი ზოგადი სურათი იქ რამოდენიმე მიმართულებით არის პრობლემები, ეს არის მიწის რეგისტრაციის თქვათ და ამ მიმართულებით, ასევე გარემოს ზემოქმედების სამინისტროს მხრივ უფრო ოპერატიული პასუხი, კონკრეტული დასაბუთება და ასე შემდეგ, რომ ხელი შეუწყოს ინვესტორს უფრო სწრაფად განახორციელოს შესაბამისი ნაბიჯები და ანუ ბიუროკრატია უფრო გამარტივდეს. ბიუროკრატიაც გამარტივდეს და უფრო დაზუსტდეს გარკვეული საკითხები. ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით განსაკუთრებით ბოლო დროს გაჟღერებული პოლიტიკური მიდგომები მთავრობასთან მიმართებაში გაამარტივებს გარკვეულ წილად გადაწყვეტილების მიღებას, რამე თუ გადაწყვეტილების მიღების პროცესი და დრო უნდა რადიკალურად შემცირდეს. და მე კვლავ ვრჩები იმ აზრზე, რომ კომუნიკაცია რჩება კვლავინდებურად საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემად. ძალიან ბევრი არაკომპეტენტური აზრი მუსირებს ენერგეტიკული პროექტების და ზოგადად ენერგეტიკული მიდგომების შესახებ. სხვა რომ არაფერი ვთქვათ, ყველაზე მარტივი რო ავიღოთ, მაგალითად ხშირად გვესმის, რომ არ გვინდა დიდი ჰესები და ჩავანაცვლოთ ეს ჰესები. ან მცირე ჰესებით, ან ქარის სადგურებით, ან სხვა განახლებადი რესურსებით, რომელიც არის თავად ძალიან მცდარი და არასწორი მიდგომა და ეს შეცდომაში შეყავს, ასე ვთქვათ, ნაკლებად გაცნობიერებული მსმენელი და ამაში მიზეზი არის ძალიან მარტივი. ქარი ხან უბერავს, ხან არ უბერავს. მზე ხან არის, ხან ღრუბლის უკან იმალება და ღამით საერთოდ არ არის. ეს ანუ განახლებადი ენერგიის წყაროები წარმოადგენს ძალიან არასტაბილურ გენერაციის წყაროს, რომელიც სერიოზულ პრობლემებს უქმნის სისტემას ზოგადად შესაბამისად აუცილებელია რომ თუ ჩვენ ვსურს რომ განვავითაროთ მზის სადგურები და ქარის სადგურები აუცილებლად უნდა განვავითაროთ პარალელურად მათთან ერთად დადგმული მარეგულირებელი ჰიდროსადგურის განახლებადი ენერგია ხო და ეგ ყველაზე მთავარი ალბათ ეგ პირველი უნდა მეთქვა რომ ვავიწყდება რომ თვითონ ჰიდრორესურსი და ჰიდროსადგურები ეს არის ყველაზე სუფთა ყველაზე მაღალი ეფექტური განახლებადი ენერგიის წყარო ეს არის ჩვენი ყველაზე დიდი სიმდიდრე და ამას სჭირდება მოფრთხილება და ძალიან ოპტიმალური განვითარება. დიდი მადლობა ტატო ცინცაძე და ირაკლი ტყებუჩავა იყვნენ ჩვენთან ერთად. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. დროებით. დაბრუნდით პირველის და რადიო თბილისის და ჰერეთის პირდაპირ ეთერში გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით ბოლო 5 წელიწადში 160 ახალი საწარმოა დაფინანსებული, როგორც BMG-ს ლევან დავითაშვილის უწყებიდან აცნობეს 2013 წლიდან საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროექტების მართვის სააგენტო ახალი საწარმოების შექმნის მიზნით სხვადასხვა პროექტს ახორციელებს, რომლის ფარგლებშიც შეღავათიანი სესხები გაიცემა როგორც ახალი საწარმოების შექმნისთვის, ასევე უკვე არსებულის გაფართოებისთვის. მათივე ინფორმაციით ამ ეტაპზე პროექტის ფარგლებში უკვე დაფინანსდა 845-ზე მეტი მოქმედი და 170 ახალი საწარმო. რა რაოდენობის სამუშაო ადგილები შეიქმნა, რა მიმართულებები ყველაზე აქტუალური და სად მდებარეობს ახალი საწარმოები, სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს წარმომადგენელი გიორგი ავალიანია საქმის სტუდიაში. შუადღემში ტოვის ბატონო გიორგი, მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. დასაწყისში გითხარით მთლიანად საწარმოების დაფინანსებისგან გამომდინარე ამ 845 უნდა მიუმატოთ 170 ახალი თუ ამ 845 შედის 170-იც? არა, 800 პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. 845 არის გაფართოებული საწარმოები, არსებული საწარმოები იყო, 170 არის თვისობრივად ახალი, ახლად შექმნილი. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივით სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტო ერთიანი პროექტის ფარგლებში ახორციელებს სხვადასხვა პროექტს, ესენია შეღავათიანი კრედიტი, სოფლის მეურნეობის შენახული და გადამამუშავებელი საწარმოების დაფინანსების პროექტი, აწარმოების საქართველოს აგრარული ნაწილი. ამ პროექტის ფარგლებში შეიქმნა სწორედ ეს ახალი 170 საწარმო და გაფართოვდა 855. მათგან რომელია რამდენი მსხვილი, აი დაახლოებით რაოდენობრივად, რამდენი შედარებით, ხო, საშუალო და მცირე. იცით რა, ყველა აბსოლუტურად ყველა საწარმო გვაქვს ჩვენ ახალ საწარმოებში და მათ შორის გაფართოებაშიც, ან მსხვილიც, საშუალოც და პატარა საწარმოებიც. თან დაფინანსების კუთხით მინდა აღვნიშნო, რომ ახალი საწარმოების მიმართულებით შეღავათიანი კრედიტის კუთხით გაცემულია
2 მილიონ $100-ზე მეტი უკვე რომელი რეგიონები აქტიურობენ? აბსოლუტურად ყველა რეგიონია, აბსოლუტურად ყველა რეგიონშია ჩვენი საწარმოები წარმოდგენილი. გრანტის კუთხით ახალი საწარმოების მიმართულებით უშუალოდ გრანტი რაც იყო დახარჯულია $7 მილიონ-ზე მეტი. გაფართოებულ საწარმოებთან მიმართებაში გვაქვს შემდეგი მდგომარეობა, რომ გვაქვს $64 მილიონ $100-ზე მეტია გაცემული და ლართან მიმართებაში $59 მილიონ-ზე მეტი. ასევე მნიშვნელოვანი აღნიშნავს დასაქმებულთა რაოდენობა აღნიშნულ საწარმოებში. მათთან რა დიახ, გითხარი დასაქმებულთა რაოდენობის შესახებ, ასევე საინტერესოა თუ მიდის რაიმე ტიპის მუშაობა მარკეტინგული თვალსაზრისით, იმიტომ რომ საექსპორტო ბაზრებსაც ძალიან შეკითხვა, დასაქმებულთა რაოდენობას დავამთავრებ და უცბად გაგცემთ პასუხს. ახალ საწარმოებთან მიმართებაში მინდა გავითვალისწინოთ ერთი ფაქტორი, რომ სოფლის მეურნეობის დარგი ძალიან სპეციფიურია და სეზონურობიდან გამომდინარე კლებულობს და მატულობს. ახალი საწარმოებთან მიმართულებით ჩვენ შექმნილია 5000-ზე მეტი სამუშაო ადგილი, გაფართოებულ საწარმოებთან მიმართებაში შექმნილია 10000-ზე მეტი სამუშაო ადგილი. სულ 15000 ჯამში. ჯამში 15000 კი ბატონო. და ეს ცვალებადია სეზონურობიდან გამომდინარე. რა შეეხება სხვა დამატებით სამუშაოებს, ედათ თუნდაც მარკეტინგული, ეს ტექნიკური დახმარების რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში ჩვენ სასოფლო სამეურნეობის ღირებულებათა ჯაჭვის აბსოლუტურად ყველა კომპონენტში მონაწილეობთ. ეს იქნება პირველადი წარმოება, გადამამუშავებელი, შემნახველი თუ ტექნიკური მხარდაჭერა, მათ შორის მარკეტინგისა და გაყიდვების კუთხით. ჩვენ აქტიური კომუნიკაცია გვაქვს თითოეულ საწარმოსთან, გვაქვს ტექნიკური სამსახური, რომელიც იღებს ინფორმაციას თუ რა სახის დახმარებას საჭიროებენ აღნიშნული საწარმოები. ამ კომუნიკაციიდან გამოვლენილი ასე თქვა საჭიროების და მიხედვით, შემდეგ იგეგმება სხვადასხვა სახის ტრეინინგი. ეს იქნება არა მარტო გაყიდვები თუ მარკეტინგი, ბუღალტერია, ვეტერინარია და ასე შემდეგ. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ტექნიკური დახმარების ნაწილში ჩვენ თანამშრომლობთ არაერთ საერთაშორისო ორგანიზაციასთან და გამოყოფთი USAID RIPS, რომელთა თანამშრომლობის ფარგლებშიც ჩვენ ათეულობით საწარმოში შევძელით, რომ დაგვენერგა საერთაშორისო სტანდარტი ISO 22000 და HACCP. ეს ძალიან გასაგებია. ერთი საინტერესო ასევე დეტალი. ეს პროგრამები, ასე ვთქვათ, რომელიც თავმოყრილია ამ პროექტში, ვითარდება, ზოგი იხვეწება, ზოგი ჩერდება, ზოგი უქმდება, ასე შემდეგ. საინტერესო, ახლა ფერმერთა რეესტრზე მიდის მუშაობა და მისი მიზანი, როგორც ჩვენთან განმარტეს, პროექტის ავტორებმა იყო და არის უფრო მეტად, ასე ვთქვათ, ბენეფიციართა საჭიროებაზე პროექტების და პროგრამების მორგება. აი ამ ხრივ რა მეცვლებები ხომ არ იგეგმება 2019 წელს. ფერმერთა რეესტრის ძირითადი მიზანია, რომ უფრო ახლოს ვიყოთ ფერმერთან. გავიგოთ რა საჭიროებების წინაშე დგანენ ისინი და შევთავაზოთ მომავლისთვის მოქნილი და მათზე ორიენტირებული სასოფლო სამეურნეო პროექტები. ვიცოდეთ რა მდგომარეობაა სხვადასხვა რეგიონებში, ვიცოდეთ ის პოტენციალი, თუ რა რესურსი გააჩნია ჩვენ ქვეყანას და შემდეგ დავგეგმოთ აღნიშნული პროექტები. სწორედ ეს არის ძირითადი მიზანი ფერმერთა რეესტრის შექმნის. და ეხლა უკვე შეგიძლიათ თქვათ, რომ 2019 წელს სიახლეები გვექნება და რა მიმართულებით? ახალ პროექტებთან დაკავშირებით დღეს ვერ ვისაუბრებ, შეგვიძლია მიმდინარე პროექტებზე გაგცეთდების შესახებ. ხან როდესაც რეესტრი ამოქმედება, ალბათ გარკვეული რა პერიოდი დაგჭირდება დაახლოებით, რომ აი ეს საჭიროებები ჩვენ გვაქვს NPAR-2-ის ფარგლებში ვალდებულება აღებული სახელმწიფოს, რომ წლის ბოლომდე უნდა დავარეგისტრიროთ 100,000-მდე ფერმერი. ამის შემდეგ უკვე მეორე ეტაპზე როცა გადავალთ ფერმერთა რეესტრის, უფრო ნათლად გამოჩნდება თუ რა მიმართულებით სჯობს მუშაობის დაწყება. რაც შეეხება ბაზას თავად, რომელიც მოიცავს ახალ საწარმოებს და გაფართოებულს, ეს ბაზა არის განახლებადი, ხომ? საწარმო, რომელიც გაჩერდება, ის ბაზიდან ამოდის. აი რამდენი ასეთ საწარმო, რომელიც ვერ მოახერხებია საქმიანობას. შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან ცოტაა მსგავსი საწარმოები, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში სახელმწიფო სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს სახით ქმნის მასტიმულირებელ მექანიზმებს, რომ დაინტერესებულმა პირმა და ფერმერმა შეძლოს სასოფლო სამეურნეო საქმიანობის დაწყება. სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტო და სახელმწიფო ვერ იქნება ბიზნეს ოპერატორი. ნებისმიერ თქვენიც მაგალითად ბიზნესის დაწყებას ვაპირებთ, სოფლის მეურნეობის სფეროში ზუსტად იგივე რისკები აბსოლუტურად ყველა დარგს გააჩნია და ფერმერებმა უნდა გაითვალისწინოს
თვალისწინონ აღნიშნული რისკები. ჩვენი მხრივ ეს მექანიზმები რაც არის, ვცდილობთ რომ დავეხმაროთ მაქსიმალურად. გიორგი, ესეთი კითხვაც მაქვს. აი, ბოლო პერიოდში გაერთიანდა ერთი დასახელების ქვეშ ის პროგრამა, ერთიანი აგროპროექტი ქვია, ხომ? იმ პროგრამის, რომელსაც მოუყარეთ თქვენ თავი, მაგრამ მე რა მაინტერესებს. შემდეგ ეს მიმართულებები თავიდან ბოლომდე მიება აწარმოებს საქართველოს ბიზნესის ნაწილს, ასე ვთქვათ. აი, ესეთი კლასიფიკაცია მივიღეთ დღეს. აი, ამ დასახელებების ცვლილებამ კიდევ რა შეცვალა? მოდით გეტყვით, რისთვის არის ასეთი მოდით გეტყვით ერთიანი აგროპროექტის შექმნის მიზანი რა იყო. ჩვენ ვახორციელებთ არაერთ პროექტს, დაგროვდა საკმაოდ ბევრი პროექტი. კომუნიკაციის თვალსაზრისით ძალიან ძალზედ მნიშვნელოვანი იყო, რომ მოსახლეობასთან ერთი ბრენდის ქვეშ გვეკონტაქტა. ეს იყო აუცილებელი, ჩვენ გადავდგით ეს ნაბიჯი და ვცდილობთ, რომ გაუმარტივოთ ფერმერებს სასოფლო-სამეურნეო პროდუქტებთან ცდომა კომუნიკაციის გაადვილებით. ეს იყო უმთავრესი მიზანი, აღნიშნული იმის. თვითონ პროექტები რაც არის და პირობები აბსოლუტურად ყველა დარჩა ძალაშია და ნებისმიერ ფერმერს თუ რამე სახის ცხელი ხაზიც მუშაობს და ისევ იგივე ჩვენ ასე ვთქვათ გახსნილები ვართ, ეს იქნება ცხელი ხაზი, ეს იქნება ვებგვერდი, ეს იქნება სოციალური მედია, ნებისმიერ ასე ვთქვათ საკომუნიკაციო არხზე დაინტერესებულ პირს შეუძლია მოგწეროს და მიიღოს შესაბამისი ინფორმაცია. კი ბატონო, რაც შეიძლება საწარმოებს, რომელიც ვეღარ გააგრძელებს ფუნქციას დახურულ საწარმოებს, მას შემდეგ რა ტიპის კომუნიკაცია გააქვთ რამე ამ საწარმოებთან, ანუ ეკითხებით რატომ ვერ მოახერხეს, თუ უბრალოდ ისინი ვეღარ ახერხებენ. რასაკვირველია ჩვენთვის მნიშვნელოვანია თითოეული საწარმოო და თითოეული ბენეფიციარი, რომელიც იღებს სახელმწიფო დაფინანსებას. ჩვენ ფლობთ ინფორმაციას თუ რა მიზეზით მოხდა აღნიშნული საწარმოს შეჩერება ან დროებით შეჩერება. კიდევ ერთხელ რაც აღვნიშნე თავიდან მინდა თქვა ის რომ ჩვენ გვქნით ხოლმე მასშტაბური მექანიზმი, ჩვენ ვერ ვიქნებით ბიზნეს ოპერატორები. შესაბამისად, აღნიშნული რისკები რომელიც გაკეთებული რამე თქო რატომ გაჩერდა, რაც გაჩერდა ეს საწარმოები. ვიცით, ეკონომიკურად ანუ რაღაცა დაგეგმაში შეეშალა ბევრს, ზოგი რაღაცა გაყიდვების კუთხით აქვს პრობლემა. ანუ არის რაღაცა პრობლემები ბიზნეს ხასიათის, რომელიც თან ახლავს ნებისმიერ ბიზნესს, არა მარტო სასოფლო. აი, ერთიანი დიახ, გასაგებია. გვაქვს აგროდაზღვევის პროგრამა შესანიშნავი, რომელიც რისკებს აზღვევს და მოუწოდებს ბოლოს რო ისაგებულს. ეს ერთიანი აგროკრედიტის წვრილს რაც შეეხება ადგილობრივი ბაზრის მოთხოვნების დაკმაყოფილებაში და ასევე საექსპორტო პოტენციალის ათვისებაში. აი ეს უფრო ციფრებში, ასე ვთქვათ, გამოსახული მონაცემები გააქვთ, ან აპირებთ, რომ აი დავთვალოთ, დასყდეთ, რომ აი გაზომოთ უფრო ეფექტიანობა. მოდით ესე ვთქვათ, ორი უმთავრესი მიზანი აქვს აღნიშნული საწარმოების და ზოგადად გადამამუშავებელი საწარმოების შექმნას. ერთი არის იმპორტ ჩანაცვლება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მეორე არის საექსპორტო პოტენციალის ზრდა. აღნიშნულ საწარმოებში ჩვენ 2017 წლის ბოლოს რაც გვაქვს ახალი საწარმოების და გაფართოებული საწარმოების ჭრილში, ასე ვთქვათ, მონაცემები გამოვითხოვეთ საგადასახადო სამსახურიდან მთლიან ჭრილში. 2017 წლის ბოლოს მონაცემებით სახელმწიფოს მხრიდან დახარჯულ ყოველ ლარზე გადასახადების სახით ახალი საწარმოების მიმართულებით შემოსულია 79 თეთრი, ანუ იმაზე, გაფართოებულ საწარმოებთან მიმართებაში არის 42 თეთრი, თუმცა მინდა აქვე ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ეს საწარმოები ჯერ სრული დატვირთვით არ ამუშავებენ. და რამდენი თეთრი უნდა იყოს? დადებით ბალანსს, ველოდებით დადებით ბალანსს. ვარსებით. გასაკვირველია. კი ბატონო, წარმატებები, დიდი მადლობა. გიორგი ავალიანი იყო ჩვენთან ერთად. მადლობა ამას გადაცემაში მობრძანებისთვის. მადლობა და ბოლოს გეტყვით, რომ TBC ბანკმა T-bot-ის ინოვაციური სიახლეები წარადგინა ახალი ფუნქციებისა და მათი გამოყენების წესებზე. ჩვენი ჟურნალისტი ლევან თაღიაშვილი მოგიყვებათ. TBC ბანკის მომხმარებლები დღეიდან შეძლებენ T-bot-ს ხმოვანი შეტყობინებებით მიმართონ. ან Facebook Messenger-ის საშუალებით T-ტრანსფერი განახორციელონ და აპლიკაციის გაუხსნელად გადაურიცხონ თანხა მეგობრებს. 9 ივლისს ფაბრიკაში გამართულ პრეზენტაციაზე მსურველებს საშუალება ჰქონდათ ახალი ინოვაციური სიახლეების საკუთარი თვალით შეეფასებინათ და მისი მახასიათებლები უშუალოდ T-bot-ის შემქმნელებისგან გაიგოთ. დღეს ჩვენ მომხმარებელს წარუდგინეთ ორი ძალიან მაგარი სიახლე ჩვენი აზრით, რომელიც გვაქვს T-bot-ში. ერთი არის ხმოვანი ბრძანებების დამუშავება, ანუ თუ აქამდე ჩვენ Messenger-ში ვწერდით ტექსტს და T-bot-ი გვიკეთებდა, ანუ ამათლივ ოპერაციას, დღეს ეს ყველაფერი უკვე შესაძლებელია ხმოვანი ბრძანებით. ასევე დღეს დავაანონსეთ ერთი მაგარი სიახლე, ანუ ჩვენ გვექნება ხმოვანი ასისტენტი უკვე ჩვენს მობილურ აპლიკაციაში, ანუ mobile banking-ს გულისხმობ.
და თუ ჩატბოტის შემთხვევაში ეს მხოლოდ გვისმენს და თვითონ არ ლაპარაკობს, ჩვენს მობილურ აპლიკაციაში იქნება ხმოვანი ასისტენტი, დაახლოებით ისეთივე როგორც არის Google-ის ასისტენტი ან Apple-ის Siri. TBC ბანკი მომხმარებლებთან ონლაინ ურთიერთობას მომავალში კიდევ უფრო მეტ ყურადღებას დაუთმობს, რაშიც თიბოც განსაკუთრებული როლი მიენიჭება. არა მარტო საქართველოში, არამედ მთლიან მსოფლიოში საბანკო სფერო ტრანსფორმაციას განიცდის და მე ვფიქრობ TBC ბანკი ბოლო წლების განმავლობაში ყოველთვის ინოვაციებით გამოირჩეოდა, დღევანდელ დღეც ამის დამადასტურებელია. T-bot-ი გამოირჩეოდა თავისი სიახლეებით და ეს არის ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ შევახსენებთ თქვენს ასე ვთქვათ მომხმარებელს, რომ ეს არის აპლიკაცია, რომელიც მუშაობს Facebook Messenger-ის საშუალებით. დღეს ჩვენ გვყავს 160,000-ზე მეტი მომხმარებელი, დაახლოებით ბოლო 18 თვის განმავლობაში 7 მილიონამდე ასე ვთქვათ კითხვა და შესაბამისად პასუხი იყო შემოსული. ეს არის გათვლილი იმ ახალ ინოვაციებზე, რომელიც არის სიახლე მთლიანად თანამედროვეობაში და მე ვფიქრობ, არის ძალიან საინტერესო შეთავაზება. ახლო მომავალში TBOT-ი კიდევ უფრო მეტად განვითარდება. მისი შემქმნელები აცხადებენ, რომ 2018 წლის ბოლოსთვის მასთან უშუალო საუბარი შეგეძლებათ. პასუხს ხმოვანი შეტყობინებებით დაგიბრუნებთ და TBOT-ი თქვენი პერსონალური ასისტენტიც გახდება. საქმის კურსი 15 საათზე ამით დასრულებული 22 საათს და 45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა რომ გვიყურებთ. ნახვამდის.